გაერთიანდეს შინაგან საქმეთა და განათლების სამინისტროები ამ ლოზუნგის სტუდენტურ მახმამ განათლების სამინისტროსთან საპროტესტო აქცია გამართა. სიმბოლურად სტუდენტებმა განათლების ახალ მინისტრს სარეკომენდაციო წერილი მისწერეს. სტუდენტები ხატია დეკანოიზეს ურჩევენ სკოლის ზარი პოლიციის სირენით შეიცვალოს ყველა მანდატური დაინიშნოს სკოლის დირექტორად. Ეს გახლავთ, ცოტა ასე ვთქვათ, აქცია დადგმა, რომელიც არის გაჯერებული, როგორც თქვენ ნახეთ, ციმიზმით და ცოტა სკეპტიკური დამოკიდებულებით დღევანდელი მოვლენებისა, რომელიც ხდება განათლების სამინისტროში. ჩვენი მოთხოვნა არის, უფრო კომფორტული კაფეზეები შეიქმნას ყველა სკოლაში და ყველა უნივერსიტეტში, მოხდეს უფრო სადამსჯელო ღონისძიებები და საჯელოსნობის წარმომადგენლები, გადამზადებულები მოდიოდნენ სკოლებსა და უნივერსიტეტებში, რაც ხელს შეუწყოს ჩვენი ევროსტანდარტებზე გადასვლას და დარწმუნებულად ბევრი ჩვენი ევროპელი კოლეგები მოითხოვენ მსგავს თავისი თავრობებისა და ხელმძღვანელებისაგან.